მოკლედ პირველი კითხვა არის ძალიან მარტივი და ისეთი. ანუ პირველად რო აღმოაჩინეთ რომ მუსიკას უსმენით, ეს მუსიკა არისო იამდანა რაღაცა რაც მუჭაში შეხოთ გესმოდათ, რა იყო ეს მუსიკა, რადგან მეხვით რომ აი კარგი იყო, მე პირველი ბენდი ვინ იყო, პირველი შემსრულებელი. პირველი იყო რა ბეული, მაგრამ ეხა მეცინება და სიცოცხლე არა, Backstreet Boys და Spice Girls. და ჩემი პირველი კონცერტი იყო Spice Girls-ის სიმღერაზე. ესეც მე ხა გეხმარებოდი просто მე არ მომასწრე მაგ კონცერტი და არა ჩვენის მაი გაუძია ანგარიშო ისე მეტალისტი ვიყავი ძლიერ მუქარას ბიტს არა ძირითადად ემინემს უსმენდა ნუ მე რა ემინემზე გადავედი იმიტომ რომ მეთქი ჩემი ცხოვრება შეცვალა რეპმა მეთქი ყველა თუ მოვიშლე ემინემ მანდაც შეცვალა მე ადრეც ყველაფერს უსმენდი ეხა ყველაფერს უსმენდა მეც ყველაფერს მოუსმენ პირველი იყო ბიტს რა თქო მე არ გითხო არის ესეთი. ანუ მაშინ როცა გაიგეთ, რომ Altervision Group-მა გამოაცხადა კონკურსი და ანუ საფუძები და შეგეტანათ ვიდეოები, ამოქეკეთ სურათები რაღაცა. ზაში რას ფიქრობთ, რანა მოხდი სპორტის საქმე? აღელებული ვიყავი, აი დაანადებული მე. რატო? ეგ ადამიანი გაი. აღელებული? არა, არა, სული გამოიწერა და რას ფიქრობთ? არს როცა მომქონდა ეს ყველაფერი. რას ფიქრობ? მე მოვიტანე, მე მგონი ყველაზე ბოლო დღეს და ყველაზე ბოლო საათში და ფიქრობ, რომ ხოლმე არ იყოს დამთავრებული მოტანავით. ამიტომაც მიღებულობდი თელიმიცი. შუქნიშანზე, როცა წითელია, ჩერდებით თუ გადაგით? ჩემ ვისთვის? ფეხით მოშევოს. გააჩნია მოძრაობას. გააჩნია ახასიათებს. ავტობუსებში ბილეთი აი, კი, ვთილოფრო ამ. ასულისთანავე? არა, არა, მე. როცა დავინახო ის ტიპი ამოდის შულაც. ყვითელ მაიკიან. უბანში მაღაზიაში ნისიაზე გატანენ არახსა ჩიფსებს? თუ უკვე ცუდი საფელი გაქვს და არა, არა, პირი ხა აღარ მატანე, მაგრამ საერთოდ კი. აი, შენ ხო იურის ფარდა. არსებობს ისეთი კანონი, რომელსაც ყველაზე დიდი სიამოვნებით დაარღვევდი. ყველაზე დიდი სიამოვნებით დავარღვევდი რომელ კანონს? რავი, აჯერ პირველ კურსზე ვარ და არ ვიცი კარგი. კარგი, მაგრამ ისე საერთოდ რაც აკრძალულია, სასიამოვნოა, როცა კარგი. ადრენალინი. ხა შენ თქვი რა ხაცა თუ მატროზე. მაშინ ვიდაიდან პირველ კურსზე ხარ? მუშტაიდი ჯობია თუ სოყარი? მუშტაიდი. რატო? გუშინდა ისე ჩემ შვილს. არა, ორივე კარგია, ოღონდ გააჩნია როდის. და უფრო ხშირად დედას უჩინით ხუმავს. ისა თქვენ. არც. აბა სმაილი რო ხარ? აი ჩვენ არ ამუფლაჟი არ ერთო. აბა სმაილი რო ხარ? აი ჩვენ არ ამუფლაჟი არ ერთო. არ ყველას უცენს რა ცუ მამას. ყველაზე ცნობილი დიქტატორი ვინ არის? ყველაზე ხშირად გაგახსენებს. ეს დიმა ობოლაძე. აი ესა. ა დიქტატ დიქტატორი. ბავში დიმა ობოლაძე. სატან ჰუსეინი. არა, ეს ბენში ეს არის დიქტატორი. კარგი, მაშინ შენ აღარ გითხავ რაღაც. შვილ სახე ირნებ. უშინ და ამათ გითხავ გოგოს ვიქიკოცნია? მე? შე, შე, შე. და დავთქვი რანე, მე რა გიხარჩუნ ხო გოგოს ნაკოცნია? ნუ ხო, ნუ ლოგიკურია. ვაი და არის. აი, მაშინ დიბა ხო მასე.